თვალებს და მაკიდან გამომდინარე უკვე მივაყარე როგორც ასე ხა ყველა სპორტსმენი ხდება ამას რომ უცებ რომ ესე წავა საქმე რო ხა ცოტა დააქანავს ვიგძენი ცოტა რომ დააქანავა უკვე ჩემი თავით კმაყოფილი არ ვარ უფრო მეტი შემეძლო და მომავალში უფრო მეც გავაკეთებ მოგეწონა ვიდეო სხვებიც და გაინტერესებს ევროპაზე დაიწყეთ რამდენიმე ახალი პროექტი. ნახეთ და შეგვიფასეთ. მომდენო თვეების განმავლობაში ბევრ ჩანთაში ჩავიხედავთ, დავსვამთ აბსურდულ შეკითხვებს, მოვისმენთ საკამათო არგუმენტებს და ბევრს ვისეგნებთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს და გამოგვიწერეთ, რამე არ გამოგრჩეთ. აბა, შეხვედრამდე.